კვირა ალბათ ყველასთვის ძალიან მძიმე კვირად აღქმული არის. ამდენი ერთ კვირაში პოლიტპატიმარი არათუ საქართველოში, ალბათ ძალიან ცოტა ქვეყანას თუ ახსოვს. ეს არ არის იმის მიზეზი, რომ ჩვენ გავჩერდეთ, იმიტომ რომ პირიქით ის რაც ხდება, მაჩვენებელი არის იმისი, რომ ჩვენ ვართ უფრო ძლიერი. ის ფაქტი, რომ პლატფორმის პრაქტიკულად ყველა ლიდერი ციხეში არის, აჩვენებს თუ რამდენად აწუხებთ მათ ეს წინააღმდეგობის ერთობა. ამიტომ პასუხი იმაზე თუ რაც ხდება, არის კიდევ ერთი ნაბიჯი წინ. და ერთი ნაბიჯი წინ ნიშნავს ერთი ნაბიჯი წინ ერთობაში, ყველასი ერთად დგომა. და ამისი საშუალება გვეძლევა კვირას.